საღამოშობის აპირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას საღამო სტუდია. დღეს დიდი ერთობა შედგა და ყველას გილოცავთ, იმიტომ რომ ეს არის საქართველოსთვის მართლაც სერიოზულად წინ გადადგმული ნაბიჯი, ვინაიდან ეს ადამიანები ღირებულებებმა და ფასეულობებმა გაერთიანეს. და მათი წარმომადგენლები დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან. ბატონები ლევან ჩაჩუა, ქართული იდეის თავმჯდომარე, ბატონი ირაკლი მარტინენკო, კონსერვატული მოძრაობა ალტიფ. საღამოშობისა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. გილოცავთ. მადლობთ. გილოცავთ. აი მართლაც ძალიან სერიოზული ნაბიჯი გადაიდგა. რამაც შეიძლება შეცვალოს აბსოლუტურად მომავალი სიტუაცია საქართველოში. თუმცა იმის მაგვირად მე ვისაუბრო, ჯობს თქვენი საუბროთ ამ გაერთიანების თაობაზე. თუმცა ერთი რამ მინდა ვთქვა, ასეთი ის იყო, ხო იცით, ტერმინი მადლობა ვის და ბიძინას თუ გახსოვთ, ხო ადრე? აი ეხლაც მადლობა ვის და ქართულ ოცნებას ყველაფერი გააკეთა თავისი უსამართლობით, რომ თქვენი ერთობა შემდგარიყო. ბუნებრივია ხა ეს ფიგურალურად მადლობა ღმერთს და მადლობა ამ ფასეულობებს და ღირებულებებს, რომელიც არ იცვლება და რომელიც კონფორმის არ შესაბამება, ვინ როგორ ვიქნებით და რანაირად. ეს არის, იყო, არის და იქნება. მაგრამ მან მართლაც ქართულმა ოცნებამ, აი ორივე თქვენ პოლიტიკურ მოძრაობას, ძალზედ აი როგორი შეიძლება უსამართლობა ჩაიდინა, მაგრამ აი ესე ნაჯახივით უსამართლობა, ნუ სახტად ვიყავით ყველა დარჩენილი, რაც იყო იმის საწინდარი, რომ ასეთი უსამართლობის წინაშე არავინ ასეთი უსამართლობისგან არავინ არ ვიყავით დაზღვეული. და არც არიან დღეს არავინ დაზღვეული ასეთი უხამსი ნაჯახივით ესე მოურიდებელი არასამართლიანი საქციელებისგან. თუმცა ასეა თუ ისე, ჩვენ გავერთიანდით და შეიძლება საქართველოს მომისუნთქოს. ახლა კი თქვენ ბატონო ლევან, ბატონო ირაკლი, გისმენთ. პირველ რიგში იმითი მინდა დავიწყო. ცალ-ცალკე რა ხარ ვიყავით, მაგითო იყო შესაძლებელი ზუსტად ეგეთი ნაბიჯი საქართველოსთვის. დიახ. ეს ერთობა ზუსტად მაგისთვის. მიკროფონი ჩართეთ შეიძლება? თუ ჩავ. დიახ. იაი ჩართე მიკროფონი. დიახ. ეს ერთობა მაგიტოა მნიშვნელოვანი, რომ ქართული ოცნების მხრიდან ასეთი უკანონო ნაბიჯები, რაც იყო პარტიის გაუქმება, მერე ქართული იდეის და ანუ საბუთების გაჩერება, ასე ვთქვათ, და ნებისმიერი სხვა ტიპის ხელის შეშლა შესაძლებელი არის მხოლოდ იმ შემთხვევაში, როცა ჩვენ აი ცალ-ცალკე ვიყავით და არ ვაერთიანებდით ძალებს. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს, სწორედ ამიტომ ერთობლივი ძალებით ძალიან გაუჭირდება ქართულ ოცნებას იგივე ნაბიჯების გადადგმა ჩვენ წინააღმდეგ, როცა ჩვენ ასე გაერთიანებული ძალა ვართ. და ასევე ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს 2024 წლის არჩევნები იქნება განსაკუთრებული მნიშვნელობის. ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები, როგორც წინა არჩენებიც მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ამ არჩენებს რაღაც განსაკუთრებული დატვირთვა აქვს და ჩვენ მაგალითად ხა პირად საუბრებში ყოველთვის აღვნიშნავთ ამას და ეთერებშიც ვლაპარაკობთ ამ მნიშვნელობაზე არჩენების და აუცილებელია, რა წინაღობაც არ უნდა შეგხვდეს, ეროვნულ ძალებმა უნდა მივიღოთ მონაწილეობა ამ არჩენებში, იმიტომ რომ ჩვენს გარეშე პროცესები მიდის ძალიან სახიფათოდ. ქართული ოცნება ეკაჩება რაღაც თავისი დიქტატორული მეთოდებისკენ და მეორეს მხრივ ის ნაციონალური მოძრაობის დანაყოფები ცდილობენ ისევ დაბრუნებას და იგივე რეჟიმის დამყარებას, რაც მანამდე იყო. ამიტომ სერიოზული არჩევანის წინაშე დადგება მოსახლეობა ამ არჩევნებზე. შეიძლება ვიღაცას არ ესმოდეს, შეიძლება ვიღაცა უყურებდეს რაღაც პარტიებია, რა მნიშვნელობა აქვს, რაღაც ზოგი ვის მიცემს ხმას, ზოგი ვის, მაგრამ თუ კი ყველა კარგად ჩაიხედავს რა პროცესები მიმდინარეობს, ყველა სინამდვილეში ჩემი აზრით მივა იმ აზრამდე, რა აზრზეც ჩვენ მივედით, რომ აუცილებელია ამ არჩევნებზე აქტივობა. არავითარ შემთხვევაში პასიურობა არ შეიძლება. ჩვენ ყველა უნდა მიუდგეთ ამ არჩევნებს ისეთნაირად, რომ აი ქვეყნის მომავალი
ბედი საით გადაიხრება, რაღაც ხრამში გადავიჩეხებით თუ რამენაირად პირიქით გადავრჩებით, აი ამ ჭრილში უნდა მიუდგეს ყველა ადამიანი და ყველა ადამიანმა რაღაც თავის პრობლემათ უნდა აღიქვას ეს ყველა. პასუხისგებლელი უნდა იყოს, კი ბატონო. ამიტომ ჩართულობას ველი და აი ასე დამოკიდე მე საერთოდ ამ პერიოდში მაქვს ისეთი ადამიანების იმედი, ვინც აი მეტად ჩახედულია პოლიტიკაში. მასეთმა ადამიანებმა უნდა ითამაშონ ის როლი, რომ აი თავის გარშემო ყველას მნიშვნელობა ამ პროცესების ყველასთან მიიტანონ და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა მიხვდება აი ეროვნული ფლანგი, რომელიც ახლა გაერთიანდა და აუცილებლად მივიღებთ მონაწილეობას არჩევნებზე, რა მნიშვნელოვანია ამ არჩევნებზე სწორედ ჩვენ რო დაგვიდგეს ხალხი. დარწმუნებული ვარ, ყველა მიხვდება ამას. რაც უფრო მეტი ჩართულობა იქნება, რაც უფრო განვითარდება პროცესები და არჩევნები მოახლოვდება, ყველასთვის ეს ნათელი გახდება ჩემი აზრით. ხო, ამას მაინც ვეღარ იტყვიან, იმას ეს ფრაზა, აბა ვის მივცე ხმა, ხო გახსოვთ ეს ყოველთვის, აბა ვის მივცე ხმა და მართლა შუა თითქოს გაკრეფილი იყო. დღეს ხა ამას ვერავინ გამოიყენებს, იმიტომ რომ ვისაც უნდა ოჯახის ღირსების ჩვენ დედა ეკლესიის მართლმადიდებლობის და საქართველოს გადარჩენა, მას აქვს მართლაც დიდი შანსი, რომ ხმა მისცეს და თავისი ვალი მოიხადოს საქართველოს წინაშე. ის არის პასუხისგებელი თითოეული ამ ღირებულებების გადარჩენაში. ესე აღარ გამოვა ვის მივცე ხმა და მოდი მე აღარ მივიღებ არჩევნებში მონაწილეობას. ბატონო ლევა. კი ბატონო, მეც მინდა მიულოცო ყველა კონსერვატულად ტრადიციულად მოაზროვნე ქართველს დღევანდელი დღე, იმიტომ რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, საუკუნეებში სულ რამოდენიმეჯერ ხდება ხოლმე საუკუნეების მანძილზე ქართველების გაერთიანება და ეს ერთობა ყოველთვის დებს ხოლმე შედეგს და მე დარწმუნებული ვარ, რომ შუა უნდა გაიკრიფოს და ეს რაღაც თავსმოხვეული დილემა, რომელსაც თავაზობდა სისტემა ადამიანებს, რომ ცუცა და უარეშორის უნდა გაეკეთებინათ ყოველთვის არჩევანი და ეხლაც ამ ასე თქვა ძალადობს სისტემა ადამიანებზე, როდესაც თავაზობს, რომ აგერ გაერთიანებული ოპოზიცია, ეგრეთ წოდებული ლიბერალური ფრანგი, კოლექტიური ნაცმოძრაობა და აქით ვიღებ თითქოს რაღაც გაკონსერვატებულ ოცნებას, რომელიც ენა მამული სარწმუნოებას იძახის წინასაარჩევნოდ და მე მახსენდება ზუსტად ბოლშევიკების და მენშევიკების პერიოდი საუკუნის წინ ზუსტად, როდესაც ქვეყანა საერთოდ დაკარგა სახელმწიფოებრიობა და ზუსტად აი ამ გამოწვევების წინაშე დგას დღეს ქვეყანა, მით უმეტეს ახალი მსოფლიო გადანაწილების და იმ გეოპოლიტიკური მოცემულობის წინაშე, როდესაც ვდგავართ, აქ აუცილებლად საქართველოში უნდა იყოს ძალიან ძლავრი პოლიტიკური სისტემა, რომელმაც შეიძლება ისეთი გამოწვევები იყოს, რომ ჩვენ სუბიექტათაც არ გამგვიხილონ დიდმა მოთამაშეებმა, მაგრამ მაინც ღვთის წყალობით შეიძლება აი რაღაცნაირად სამშვიდობოზე გავიდეთ, თუ კი იქნება ესეთი მყარი ეროვნული ტრადიციული პოლიტიკური სისტემა ქვეყანაში და თუ ესეთი მერყევი ადამიანები იქნებიან ხელისუფლებაში და მუდმივად იმისკენ იქნებიან მიმართული, რომ რა შეიძლება მაქსიმალურად გაიხანგრძლივონ თქვათ თავისი ხელისუფლებაში ყოფნის ვადა და ის ფინანსური თუ მატერიალური ასე ვთქვათ გავლენის სფეროები, რასაც აკონტროლებდნენ ნაცები, მერე ნაცების მაგივრად ამ წილებში ჩაჯდნენ კოცები, ეხლა ერთმანეთს ამას ედავებიან, თორე ერთად აკონტროლებენ მენტალურად, მათ არანაირი განსხვავება არ აქვთ. ხა წინასაარჩევნო თუ ის შეერა ათეისტი ვარო კაცი იძახოდა და დღემდე იძახის, არ წამს სიცოცხლის მერე ცხოვრების ხო ბიძინა ივანიშვილი და ძალიან ინტერვიუ იყო ეს, ძალიან ნიშანდობლივი იყო ერთ-ერთმა ჟურნალისტმა, რომ წამოაძახა დღევანდელ ჩვენს პრემიერ-მინისტრომ, კი მაგრამ ერთად რომ უშაობდით სოროსის ფონდში, მაშინ არ იყავიო აგენტიო? ხო და ესე იგი ესეთი ხალხი გამოდის, თავისუფლებას აძლევს, რომ თქვას, რომ ჩვენ შუა გავკრიფეთ, ეგრეთ წოდებული კონსერვატული ძალებს აქვთ ეგზისტენციალური პრობლემები, ანუ ჩვენ ყოფნა არ ყოფნის
საკით დაგვიყენეს თავის ჩუვაში ამ ნორჩმასო რუსელებმა და ზუსტად ამან განაპირობა ის რომ ბიზგი მიცა სწორედ ამ ეროვნულ ძალებს იმისათვის რომ გავერთიანებულიყავი და გვეჩვენებინა ნამდვილად რომ ჩვენ სულაც არა ვართ ის ადამიანები რომლებიც უნდა გააქრონ და ის ბრძოლა რაც ჩვენ ერთად გადავიტანეთ ამ წლების განმავლობაში როცა მაშინ თვითონ სოროსის ფონდში მუშაობდი ესე ამ ქვეყანას ვერ დაუთმობთ იმიტომ კი რომ ჩვენ რაღაცა გვინდა და რაღაც ხელისუფლებისკენ მივილტვით ან რაღაც მილიარდები გვინდა და გვესიზმრება არა ბატონებო ეს ნაბრძოლი ამდენი სისხლი ამდენი ოფლი ამდენი სრემლი დაღვრილი ესე მოდიშვიხთი და თქვენ ვერ მოგაჯენთ ამ ქვეყანაზე და ერთობლივად ეს იქნება თქვათ მე არ ვიცი ახლა ყველა ნაბიჯი იდგმევა ოცნების ხრიდან რომ ოცნება ხელისუფლების პარტია დასუსტდეს და გაძლიერდეს ეს ფლანგი ეს მიზანმიმართულად ხდება თუ შემთხვევით ამათი უნიათობით და უგუნურებით ამას მნიშვნელობა არ აქვს ფაქტი ის არის რომ ჩაძირული ნოლის ქვემოთ რეიტინგის მქონე ნაცისტი და ნაცმოძრაობის და მისი სატელიტი პარტიების ესე იგი წამოწევა ხდება და გაძლიერება ამ ახალგაზრდობის შეერთებით ამასთან პროფესორ მასწავლებლების და რა ვიცი არ დარჩა სეგმენტი ხელოვნების სპორტსმენები ვინც არ გააღიზიანეს აი ამ ბოლო წლების განმავლობაში თავიანთი პროფესორ მასწავლებლებზე მინდა გითხრათ ყველაფერი გააკეთეს სააკაშვილის რეჟიმის დროს რომ სწორედ არა ქართული აი ესეთი დამოკიდებული კი ბატონო და ზუსტად ეს პოლიტიკა გააძლიერეს და არაფერი არ შეცვალა არაფერი ზარდოს უსამშობლო თაობები ნუ ეს რაღაცა ვის ხელში იყო ეს განათლების სისტემა ისევ იმ ხალხის ვინც ნაცნობზრა ანუ დღეს ითქვა ეს ბრიფინგზე რომ 60-70% ოცნებაში არიან პორტირებული ნაცები რომლებიც პირდაპირ ნაცნობზრაობის წევრები იყვნენ აქტიური მხარდამჭერები იყვნენ 20% არის ვინც არ ჩანდა ახლა ისე თქვა მაღალე შენონებში ნაცმოძრაობის, მაგრამ სულიერად და მენტალურად ნაცები იყვნენ და ძირითადი ის ადამიანები, ვინც განაპირობა ოცნების ხელისუფლებაში მოყვანა, ვინც იბრძოდა ხო ნაცმოძრაობის წინააღმდეგ. ეს ხალხი ასე თქვა ჩვენთან ერთად ეცადნენ რომ გაერიყათ და მართლაც მოახერხეს გარიყვა. ამიტომ იმ ხალხისთვისაც ამოსუნთქვა არის ახლა მართლაც და ბევრისთვის ვინც არჩევნებზე არ დადიოდა აი ამ ერთობის დანახვა და ნამდვილად ჩვენ შევასრულეთ მათი დაკვეთა, როდესაც იძახოდნენ რომ არ მოდივართ არჩევნებზე, იმიტომ რომ არ ხდება გაერთიანება. აგერ ბატონო, მოხდა ეს დიდი ერთობა, უპრეცედენტო. მადლობა მინდა გადაუხადო კონსერვატული მოძრაობის ლიდერებს, მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ დავით ახარმაურავს, ირმას ინაშვილს, გიორგი ლომიას რომ თავის ირადულ პარტიულ ინტერესებზე წინ დააყენეს საერთო საქმე, ქვეყნის საქმე და ესე თანამდებობით სიყვარულით ერთებით მოხერხდა ის რომ შედგა ეს დიდი ერთობა და მართლაც მიეცემა ადამიანებს საშუალება რომ ცუცა და უარეს შორის არჩევანის მაგივრად მიცეს ისეთ ძალას ხმა რომელსაც არც გაუყიდია ეს ქვეყანა, არც უღალატია ამ ქვეყნისთვის. ხო, ეს არის საოცარი. და ნამდვილად არჩევნების წინ არ დაგვიწყია ჩვენ იმ თემებზე საუბარი ენამამული სარწმუნოებას ეს ჩვენი ცხოვრების წესი არის ჩვენ ესე ვცხოვრობთ აქამდეც არჩევნების წინაც ესე ვცხოვრობ და არჩევნების შემდეგაც ესე გავაგრძელებ ცხოვრებას რასაც ქვია ღმერთი სამშობლო და ადამიანი და სწორედ აი ამ თავარ ღირებულებებზე ეს ირგვლივ მოხდა ჩვენი გაერთიანება იქ შეიძლება იყოს თქვა სხვადასხვა მიმართულების პარტიები შეიძლება ზოგს სხვა წარმოდგენა ჰქონდეს სოფლის მეურნეობაზე, ფისკალურ პოლიტიკაზე, მაგრამ მედიცინაზე მაგალითად. მედიცინაზე, კი ბატონო, ამაზე ვიმსჯელოთ, ვიკამათოთ, ჩავრთოთ ამაში სპეციალისტები და მთავარი ის არის, რომ ჩვენ მთავარი იდეა არის, მთავარი იდეის გარშემო გავერთიანდეთ და მთავარი ის არის, რომ ყველას მივცემთ ჩვენ საშუალებას, რომ ქვეყნის სახელმწიფოებრიობის მშენებლობაში მიიღოს მონაწილეობა. ისე კი არა რომ ვიღაცა მარტო ჩემი მეგობარია, ჩემი კურსელია, ბიზნესკაცია, მიშასკაცია და მარტო ისინი იღებდნენ მონაწილეობას ქვეყნის მშენებლობაში, პოლიტიკურ პროცესებში და ეს მართვაში, ეკონომიკურში თუ პოლიტიკურში, არა ბატონებო, ჩვენ საერთოდ არ გვაინტერესებს ამ შემთხვევაში პოლიტიკური დღის წესრიგი, ჩვენ ყველა პროფესიონალს, ყველა პატიოსან მამულიშვილს მივცემთ საშუალებას, რომ მიიღოს მონაწილეობა ქვეყნის სამშენებლოში. და ეს არის უმთავრესი.
ეს არის უნტაროსი. აი მართლაც ძალიან კარგია, რომ არავითარ შემთხვევაში არ მოხდება რაღაცა არათანხვედრა იდეების რაღაც დაპირისპირება, იმიტომ რომ ძირეული რაც თქვენ გაერთიანებთ, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. არ შეიძლება ამაზე სხვა აზრი გქონდეს, ხო? კი ბატონო. ეს არის და აი ამიტომ არის ეს საშიში ჩვენი მოწინააღმდეგეებისთვის. Да, როგორ ფიქრობთ, ეს კაია დღეს ესეთ კარხასიაძე ვართ, ეხლა გავაკეთეთ ეს განცხადება უკვე გაკეთა ქორთეთ მარიოთში, მაგრამ ნუ უკვე იყო გამოხმაურება ტევე პირველზე. სხვათშორის მე და უკვე მეცინება კიდეთ. რუსული პარტიები გაერთიანდნენ. ხო, ესე იგი, რა არის ცეცი თამაში, დადებითი რა, თვითონ ვერც კი აცნობიერებენ. თუ კი რამე კარგია, ქართულია, ღირებულია, ფასეულია, ხო? სამშობლო, დედა ეკლესია, ოჯახი, აი, ყველაფერი თუ კი რამე ფასო, ყველაფერს უწოდებენ რუსულს. ეს და ოფიციალური დასავლეთის ის არის მითითება, დირექტივა. და ვერც ხვდებია. აღარ მუშაობს, მე მგონი. ხო, პირიქით მუშაობს, ესე იგი, თუ კარგია, რუსული რატოა, ქართულია, ხო? იმიტომ რომ სხვა, ანუ მათ იციან, რომ რაც კარგია, იმას იმისი კრიტიკა არ გამოდის. ერთადერთი კრიტიკის საშუალება არის გამოიგონონ რაღაცა იარლიყები, რომლითაც ჩიხს მოსწხვენ ამა თუ იმ გაერთიანებას. ანუ ყველა ხვდება, რომ სინამდვილეში პატრიოტების გაერთიანება, ეროვნული ძალები, ეგ ნაკლებად შესაძლებელია ლიბერალური ფლანგისგან რაღაცა რეალური კრიტიკა, რომ მოყვეს ამ ყველაფერს. ამიტომ მათ სხვა გზა რა აქვთ, მათ უნდა მოიგონონ რაღაც ტყუილები, დეზინფორმაცია, რათა იმ დეზინფორმაციის საფუძველზე და ნიადაგზე ააგორონ ის შეხედულებები, რომ აი რატომ არის თქვათ ასე ესა თუ ის ეროვნული გაერთიანება უარყოფითი, მაგრამ ნუ თავისავად ხადი ამას უკვე ყველა მიეჩვია. საქართველოში უკვე ყველამ გაიგო მათი ხრიკები, რანაირად უბრალოდ რაღაც ციდან და ჰაერიდან იგონებენ რაღაც ტყუილებს, მაგრამ მაგის მიუხედავად მათ მხარეს არის უზარმაზარი რესურსები. ხო, ჩვენ უნდა გვესმოდეს ჩვენ არ გვიპირისპირდება, კი, მატერიალური რესურსები ჩვენ არ გვიპირისპირდება სუსტი ძალა, ჩვენ გვიპირისპირდება აგენტურა მთელი დასავლეთის, რომელიც აი ახლა მაგალითად აგენტების ძინავდე კანონის ინიციირების დროს ნახეთ რამდენი მობილიზაცია შეუძლიათ, ხო? გასაგებია, რომ მოსახლეობა შეცდომაში შეიყვანეს, თათ მაგდენი არ არიან, რამდენიც გამოდიოდნენ, მაგრამ შეცდომაში შეყვანის მასშტაბებიც ჩანს მათი საინფორმაციო საშუალებების, კი, და ამიტომ სუსტი ძალები არ ეწინააღმდეგება ეროვნულ ფლანგს და ეგ უნდა გავითვალისწინოთ, ჩვენი ძალა არ არის ფინანსური რესურსები, ჩვენი ძალა არ არის რაღაც მატერიალური რესურსები, ხო, ჩვენი ძალა არის იმაში, რომ ჩვენს მხარეს არის სიმართლე და იმაში, რომ მოსახლეობის უმრავლესობა თუ კი გაიგებს ჩვენ პოზიციას, გვეთანხმება სინამდვილეში და ეს არის ჩვენი ძირითადი ძალა. ამიტომ ჩვენ სხვანაირ განსხვავებული მიდგომით უნდა ვიმუშაოთ, იმიტომ რომ იგივე მეთოდები ჩვენ შემთხვევაში აი ეს საინფორმაციო საშუალებების და პროპაგანდის საშუალებებით იგივე მიდგომები ჩვენ შემთხვევაში არაეფექტური იქნება. ჩვენი ამოცანა არის ყველა მოსახლეობაში, ყველა კუთხეში მივიდეთ, ყველას შევხვდეთ, ყველას უშუალოდ უნდა დაველაპარაკოთ და გავაცნოთ ჩვენი პოზიცია, იმიტომ რომ იბლოკება ელემენტარულად ჩვენი შეხედულებები, რომ ხალხთან მივიდეს. ეს მაქსიმალური ძალისხმევაა, რომ დაიბლოკოს ეს პროცესი და ჩვენს შესახებ გაშუქება ხდება რაღაც დეზინფორმაციით და მითებით, მთელი რიგი მითებით. ამიტომ უშუალო ურთიერთობები არის გამოსავალი ჩემი აზრით და სერიოზული მუშაობა მოგვიწევს ამ პერიოდში. საერთოდ უნდა დავივიწყოთ ყოველგვარი დასვენება და ასეთი. აღარ არის დრო, 4 თვე დარჩა, ხო? კი, ძალიან ცოტა დრო დარჩა და ძალიან დიდი რაღაც დევს სასწორზე იმისთვის, რომ ჩვენ
ფუფუნება გქონდეს ახლა რაღაც მოდუნების. ამიტომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჯერ მაგალითად თბილისში დავიწყებთ, ყველა კუთხეში შევხვდებით თბილისის ხალხს, შემდეგ რეგიონებშიც და მაქსიმალურად ამ დროს გამოვიყენებთ იმისთვის, რომ ის მნიშვნელოვანი პროცესი, რაც დავიწყეთ ამ გაერთიანებით და მე ასევე მადლობა მინდა ბატონ ლევანს ქართული იდეასაც მათ ნიშნ იმიტომ რომ თავი გამოტოვა მადლობის გადახდის დროს და მათ ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ამ გაერთიანებაში და ამ გაერთიანების რაც დაიწყო გაერთიანებით ეს აუცილებლად სხვა მასშტაბებს მიიღებს პროცესში. ეხლა ჯერ მხოლოდ დასაწყისია. დასაწყისიც უკვე ძალიან ბევრი ადამიანი ითხოვდა ამ გაერთიანებას და მართლაც თქვენი თქმის არ იყოს აი ამ წინაღობებმა და ხელი შეშლამ გვაიძულა იმისკენ, რომ გაერთიანებას სხვა გზა არ დაგვიტოვეს, კი ბატონო, და ეხლა ჩვენი ამოცანა არის ის, რომ ეს გაერთიანება სხვა ეტაპზე გადავიყვანოთ, სხვა მასშტაბებზე გადავიყვანოთ, ამისთვის ვიმუშავებთ აუცილებლად ძალიან ბევრს. ამაში ეჭვის წარმოება ყველას გვაქვს ამის გამოცდილება წლების განმავლობაში, თუმცა აი თქვენ ტელევიზები ახსენეთ, თქვენს განკარგულებაში ორი ტელევიზია, მართალი ტელევიზია, რომელიც სიმართლეს საუბრობს, მისი ეკრანებიდან სიმართლეს საუბრობენ, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მაყურებელი წყავს ორივე ტელევიზიას, ჩვენც მზად ვართ ვიშრომოთ თქვენთან ერთად, იმიტომ რომ მე მახსოვს მაგალითად ობიექტივში ერთი კამერა ქონდა და შენახული გვაქვს ციკლოპს ვეძახდით, ერთი თვლია პატარა და აი ამ ციკლოპის კამერით დავამტვრია წელში გადავიმასქენით მიხეილ სააკაშვილი. აი ნამდვილად იყო, თუმცა აი ამ ეფექტებს და ამ ძალიან ესეთ მოწყობილ ამ დიდრულ ტელევიზიებს თავარი იდეაა, თავარი სათქმელია, თავარი სიმართლეა და როცა ეს სიმართლე ხელისგულზე დევს და ადამიანი უარს არაცხადებს აზროვნებაზე, ამითი ყველას მოერევი, კარგი გაგებით განადაჩაგრავ, პირიქით სამართლას დაამკვიდრებ. ალბათ ამ მაგიტო სწორედ მე მიმაჩნია, რომ ჩვენმა მოწინა პოლიტიკურმა მოწინააღმდეგებმა იციან, რომ სიმართლე ჩვენს მხარეს არის, ამიტომ მათი მხრიდან უნდა ველოდოთ აი რაღაც უფრო რაღაც დაბლოკების ფორმატს, ან რაღაც იგნორის ფორმას, რომ საერთოდ ჩვენს შესახებ მაქსიმალურად საინფორმაციო სივრცეში ნაკლები რო ჟღერდეს ჩვენს შესახებ. ეგ იქნება მათი მხრიდან, მათი ამოცანა. და ჩვენ ამას ნუ უნდა დაუპირისპიროთ ის, რომ აი მაგალითად ახლა სოციალურ ქსელებში ჩვენი მხარდამჭერები განსაკუთრებულად აქტიურები არიან და ძალიან დიდი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც ამ პროცესს ასევე რაღაც თავის წვლილი შეაქვს. აი ყველა მოწონებას, ვინც აკეთებს პოსტებზე, ყველა ვინც რაღაც კომენტარს აკეთებს, ამითიც თავისი წვლილი შეაქვს, რომ გავრცელდეს ინფორმაცია და თავისი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანია. მეც მინდა ვთხოვო ჩვენს თანამოაზრეებს, რომ მხოლოდ არჩევნებზე მოსვლით და ხმის მიცემით ჩვენ ამ სისტემას ხერხემალში ვერ გადავტეხავთ, იმიტომ რომ აღნიშნა უკვე ირაკლიმ, ძალიან სერიოზულ გლობალურ ძალებთან ვარ დაპირისპირებული. ეს სისტემა უკვე 30 წელია ჩამოყალიბებულია, ჯერ კიდე შევარდანძის დროიდან და ძალიან ძნელი არის, ესე იგი ამ პოლიტიკურ ველში შესვლა, მაგრამ ჩვენ ეს გარღვევა მოვახდინეთ ახლა და თქვენი მხარდაჭერის იმედი გვაქვს, თქვენი აქტიური მხარდაჭერის იმედი გვაქვს. ის კი არა რომ თქვათ რა კარგია ეს რომ მოხდა და მე არჩევნებზე არ მიოპირებდი წასვლას და ახლა მოვალ და თქვენ მოგცემთ ხმას, არა, ჩვენ ყველანი თანამებრძოლებად უნდა გადავიქცეთ და ირაკლინ აღნიშნა, მე უბრალოდ ცოტას დავამატებ, რომ ჩვენ გვაქვს და შეხვედრები ინტენსიური და ამ შეხვედრებზე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ იმის გამო რომ ჩვენ არ აგვაქვს თქვათ ფინანსური საშუალება ისეთი და არც ისეთი გასვლა თქვათ მედია საშუალებებით, როგორც ამ დიდ მედია საშუალებებს აქვთ სისტემისას, იმედია ეს თუ პოსტივია თუ პირველი ტევ პირველია თუ რაც არის, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ ყველასთან ჩასვლას და
Aha, megubaro. Smao, Kristes mir saparelo. Shen vera pe khakherkhvdi chamuslas, kateda kalakshi chven chamovedit. Chamovitanet es memorandumi da khelis moceri dagvidasturi, ro shen khar amis momkhre da shen kharis adamiani romelis am ideistvis ibrzoleb. Sotcheri zalyan kargi tekstia, itsi zomieri, qvelaperi absolutu. Qvelaperi ari chamoqalebebuli. Me ar megulba eronulat moazrone adamiani, khristiani katsi, romelis amas moismens da itqvis rom es simartli ar ari, intoro chven am tekstze ro vimushavet, ak chavtselet simartli. Ert itqvili ar aris რასაც ჩვენ წლების განმავლობაში უყურებთ, როგორც ნაცნობზრობისგან, ისე ოცნებისგან. ოცნებამ ყოველებში კიდევ უფრო გადააჭარბენ ნაცნობზრობას და დაპირებებში. ცრუ დაპირებებში და ამიტომ ჩამოვართ, თქვენთან მოვართ სახში, თქვენ უბანში მოვართ, თქვენს ქალაქში მოვართ, თქვენს რაიონში მოვართ, ოღონდ თქვენგანაც ველით აუცილებლად ისეთ ქმედით თანადგომას და მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად ისეთ ანგარიშ გასაწევ ძალად გადავიქცევით, რომ არ ამთო ქვეყნის შიგნით და პოლიტიკურ პროცესებში ესე იგი მოვახდეთ გავლენას, არამედ ქვეყნის გარეთაც, ეს იქნება დასავლეთი, ჩრდილოეთი, სამხრეთი თუ აღმოსავლეთი, ყველა გაგვიწევს ანგარიშს, იმიტომ რომ ერთობას და მოსახლეობის უმრავლესობის აზრს და იმ გუნზე დელეგირებას, როდესაც ჩვენ ზურგს გიმაგრებს შენი ქვეყნის უმრავლესობა, ამ შემთხვევაში სულ სხვანაირად ესაუბრებიან ხელისუფალს. უცხოეთიდანაც და ქვეყნის შიგნითაც. ანუ ჩვენ აუცილებლად უნდა გავხდეთ ის ანგარიშ გასაწევი ძალა, რომელსაც ანგარიშს გაუწევენ ქვეყნის შიგნითაც, ქვეყნის გარეთაც და ჩვენ აუცილებლად უნდა მივიღოთ პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა ისე, რომ ეხლა ესენი რას აპირებენ, როგორ აპირებენ, ჩანაცვლება მიდის, კოალიციური მთავრობაზე არიან შეთანხმებულები კულუარულად და რა გასაკვირი არის ახლა ოცნება, რომ ნაცნობზრობასთან თანხმდებოდა და შეჯვარებულები იყვნენ და ეს კოჰაბიტაციას რასაც უყურებდით, ხო? ეს დაღუპავს ამ ქვეყანას. ამიტომ ჩვენ ისეთ ანგარიშ გასაწევ ძალად უნდა გადავიქცეთ, რომლის გარეშეც პოლიტიკური პროცესი ვერ განვითარდება ქვეყანაში. ჩვენი გარეშე ვერ მიიღება ვერანაირი გადაწყვეტილება და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეგვიძლია ჩვენ თქვათ, რომ ესე იგი ამ ერთობას ჰქონდა აზრი, ამ ერთობამ დადო შედეგი და პოლიტიკური პროცესები ისე არ მიდის, რომ ქართველი ხალხის ნებასურული იყოს სადღაც გვერდზე გადადებული და წინ იყოს წამოწეული ვიღაცა ოლიგარქის თუ ვიღაცა უცხოეთის აგენტის, რომელიც დაგვისვეს და აგე თავს უგახვევენ ათეულობით წლებია, მათი ფინანსური თუ პოლიტიკური მიზნები იყოს გათვალისწინებული. მე რაზე ფიქრობთ? ოცნება, როდესაც ოპოზიციაზე საუბრობს და მთელი ეს მათი მედია საშუალებები გულისხმობენ ნაცებს და ნუ მე მათ უწოდებ ლიბერალისტურ ხროვას. არ არის აუცილებელი მარტო ნაცი და არც ოფიციალური დასავლეთი არ აკეთებს, მხოლოდ ნაცებზე ეხა ფსონს არ დებს. მთლიანად ლიბერალისტურ ხროვაზე დებს ფსონს. აი მაინტერესებს, როდის მივა იქამდე ქართული ოცნება, რომ თქვას, რომ ოპოზიცია ჩვენც ვართ. აი ამასაც კი არ აკეთებს გესმით? კი, მე მაგალითად მე ვეთანხმები იმას, რაც ლევანიც რაც წამოიწყო, რომ საერთოდ ეხლა ქართული ოცნება რას აკეთებს? თვითონაც არის ცოტა არის ისეთი საფრთხეები გამომდინარეობს ქართული ოცნების პოლიტიკიდან, რომ აი ზოგი ადამიანს მაგალითად ჯერა რომ არც ისე ბევრ ნაცის, მაგრამ რაღაც პროცენტს ჯერა რომ ქართული ოცნება გამოსწორდა ან სხვა გზა იქნება რა აქ და იქნება ახლა დაიწყოს რაღაც ეროვნული ნაბიჯები და ასე შემდეგ და მთელი პრობლემაც მაგაში მდგომარეობს. მაყურებელს უნდა ესმოდეს, რომ ქართული ოცნების მიმართ ნდობის პრობლემა, ქართული ოცნების პოლიტიკა 12 წლის მანძილზე იყო ისეთი, რომ წინას აარჩევნოთ ყოველთვის ეროვნული ლოზუნგებით გამოდიოდა და არჩევნების მერე უკიდურესად რაღაც დამაზიანებელ კანონებს და ყველაფერს აკეთებდა. ამიტომ ეხლაც დიდი შანსია, რომ ქართული ოცნების გეგმა არის სწორედ მორიგი ასეთი რაღაც ხრიკი, რომ ეხლა ითამაშოს როლი ეროვნული, კონსერვატიული პოზიციის, შემდეგ არჩევნების შემდეგ ისევ
სახე იცვალოს და ისევ რეპრესიებში მოაქციოს სწორედ ეროვნული ნაწილი მოსახლეობის. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რამაც იზოლებული გაგხვდა, რომ გავერთიანებულიყავით. აღარ შეიძლება ქვეყანაში იმ მდგომარეობის დატოვება, რამ მდგომარეობაშიც ქვეყანა ამდენი ხანი იმ პოლიტიკის გაგრძელებით, რითიც აქამდე იმართებოდა საქართველო, დემოგრაფიული პრობლემები იყო. საშინელი. ანუ ქართველები მიდიან, ქართველების ნაცვლად ჩამოდიან სხვა ეროვნების წარმომადგენლები. სიკვდილიანობა ჭარბობს შობადობას და პრობლემები მხოლოდ იმატებს. და არანაირი გამოსავალი არ ჩანს და ამ პროცესს დიდი ხანი ვეღარ გაუძლებს. საქართველო არის რაღაც დემოგრაფიულად უკვე კდომის პროცესშია და ყველა თვალსაზრისით ახლა რისკების თვალსაზრისით ომში ჩართვის საფრთხეა და ასე შემდეგ. ამიტომ ასეთ საშიში მდგომარეობაში დიდი ხანი ვეღარ გაძლებს საქართველო. საჭიროა პარლამენტში ისმოდეს ეროვნული შეხედულებები და პარლამენტზე გადაწყვეტილებებზე ზოგადად მნიშვნელოვან წილად ზემოქმედებას ახდენდეს. სხვანაირად თუ კი ჩვენ, აი თუ კი მაყურებელი და ზოგადად მოსახლეობა აი მორიგ რაღაც ისევ წინა არჩევნის პროცესად ჩათვლის ამ ყველაფერს და მნიშვნელობა არ აქვს და ასე მიუდგება და თუ კი ისევ ნაცების და აი მოცნების ძიძგილაობას უნდა უყურო იგივე ის დავტოვეთ, ხო? მაშინ ეს ყველაფერი შეიძლება შეუქცევად პროცესამდე მივიდეს. ის უკვე ისეთი ზღვარი შეიძლება გადაილახოს, რომ წარმოუდგენელი იყოს იქიდან უკვე უკან გამოსავალის მოძებნა. ამიტომ ეხლა მე ვთვლი, რომ ყველა ამ პროცესებს უნდა შეხედოს. აი ქართულ თქვენ შეკითხვას მინდა ამ დაუკავშირო, რომ ქართული ოცნება არ მივა არასდროს იქამდე, რომ ოპოზიცია ჩვენ დაგვიწოს. ეს გარემოება, აი ხა ჩვენ უნდა ვაიძულოთ ყველა, არა მარტო ქართული ოცნება, ნებისმიერი სუბიექტი უნდა ვაიძულოთ იმისკენ, რომ ყველაზე ნიშნელოვან საფრთხეთ სინამდვილეში ჩვენ დაგვინახონ ის, რომ ჩვენი ძალა შემოვა ამ პარლამენტში იმნაირად, როგორც არავის არ წარმოუდგენია. თქვენ ეჭგებარებათ, რომ ეხლაც კი აი უკვე ხო სწორედ აი ამ საფრთხეს ხედავენ. მე მაგალითად დარწმუნებული ვარ, რომ ეს სამომავლო საქმე კი არ არის, ეს სწორედ ეს არის, მათ აწყობთ ნაცები და ეს ლიბერალისტული ხროვა. სწორედ ეს ჯანსაღი ოპოზიცია მათთვის გამანადგურებელი დარტყმა და იმიტომ არის ეს იგნორირება, იმიტომ გვიშლიან ყველაფერში ხელს. თქვენ აგერ ორი საშინელი მაგალითია მართლაც, ნუ სახტა, მე მართლაც სახტად ვიყავი და იურისტი ვარ და აი სახტად ვიყავი დარჩენილი. პარტია როგორ გააუქმა? ანუ ყველანაირად აძლიერებენ ნაციონალების ფლანგს, აი ამ ლიბერალს. ახალი პარტიები იქნება და კონსერვატულ პარტიებს აუქმებს. მე ეს თქვენი გაერთიანების შეჩერება. ანუ ხო გეუბნები. მოდი და დაუჯერე ახლა, აი მე ირაკლის ნათქვამს გავაგრძელებ, რომ ზოგს შეიძლება მართლაც მიაჩნდესო, რომ თქვათ ოცნება გამოსწორდა, ხო? და მოდი აი მე როგორც ქრისტიანი კაცი ესახარებაში ესეთი რამეა, რომ ხე ნაყოფი შეიცნობაო, ხო? და ადამიანი შეიცნობა თავის საქმეებით. გადავხედოთ ახლა საქმეებს ჩვენ დღეს, რასაც აკეთებს და რასაც აგრძელებს ოცნება. ის ბოდიში და რუსულ ჟარგონს ვიხარ. პოსლეზე რო პირდება, რომ კონსტიტუციური უმრავლესობით რომ მოვალა, მე მივიღებ LGBT პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონს. ეს არის დაცინვა. შენელი პროპაგანდა ტარდება ახლა, აი ეს არის დაცინვა. დავით გარეჯზე. საერთო წინას არჩევნო და ცმას აღარ იღებენ, ისე გაყიდეს ეს ჩვენი დიდი სიცოცხლე. მოკვდა ეს თემა. ეს თემა საერთოდ მოკლეს და მე მიყვის იმ სასულიერო პირებს, ვისაც ამათი გაკონსერვატორობის ჯერა კიდე იმის მერე რაც ღარიბაშვილისგან ქონდათ პირობა, რომ მოაგვარებდა დავით გარეჯის საკითხს და მე ბევრი სასულიერო პირი და იერარქმაც რამოდენიმეც მითხრა, რომ ლევან, მოდი ახლა ჩვენ დავით გარეჯში არ ვიაროთ, ისე რომ ეს პროცესი, მოლაპარაკების პროცესი არ ჩავშალოთ და ჩვენც კი გაგვაჩერეს რა. ხო და მოდით ცოტა სიღრმისეულად შევხედოთ და თავები არ მოვიტყუოთ. ჩვენო ქრისტეს მიერ მამანო და ძმანო.
ხუთი ექვსი ივლისის პატიმრებიზია ბიჭები და დღემდე იხთიან საჟერს, როცა გარეთ გამოუშვეს უგულავა გვარამია და გვარამიას პარტია ეგრევე დაარეგისტრირეს. გააძლიერეს ეს ლიბერალური ფრთა, ჩაძირული ნულს ქვემოთ რო ქონდათ რეიტინგი და კონსერვატული პარტიები გაგუჩერეს და მე ჩვენ როდესაც ამ ერთობაზე ვსაუბრობდით, იმაზეც კი მიდიოდა საუბარი, რომ ამათ ისე აქვთ, ესე იგი, თავში ავარდნილი, რომ შეიძლება ეს საპარლამენტო პარტიაც კი გააუქმონ. რა, ამაზეც კი იყო საუბარი, დამეთანხმება ირაკლი, რომ ესე იგი ჩრდილო კორეული რაღაც ისეთი გადაწყვეტილებები აქვთ უკვე მიღებული და საერთოდ ვერ წარმოუდგენია, რომელ ოპოზიციაზე არის ლაპარაკი. ნინო, როდესაც კონსტიტუციური უმრავლესობით ფიქრობდნენ მოსვლას ხელისუფლებაში ისევე, მესამე ვადით და ესე იგი ქვეყანა არის ნარკოტიკების ჭაობში ჩაძირული. აი ეხლავე დღესვე საღამოთი ვისაც ეჭვგებარებათ, ბატონებო, საერო იქნება თუ სასულიერო, ვისაც გჯერათ თქვენ რომ კონსერვატორები გახდნენ ეხლა დღეს ყოფილი სოროსელები, აი ეხლავე შემიძლია ჩაქსვათ ბანკანაში დღეს საღამოს და რამოდენიმე გეი ბარში მიგიყვანოთ, სადაც ნარკოტიკიც იყიდება, ქალიც იყიდება, კაციც იყიდება და ბოდიში და ბორდელად აქციეს კავკასიის ცენტრალური ქვეყანა, რომელიც კარნახობდა სარწმუნოებას, კარნახობდა ზნეობას, კულტურას, მთელს კავკასიას, ესეთი ქვეყანა გადააქციეს ნარკოტიკების, აზარტული თამაშების და სექსტურიზმის დერეფნად. ყველას ი რეგიონში ირგვლივ სახელმწიფოებში არსად ესეთი რამე არ ხდება, როგორც საქართველოში და ამას კიდე ემატება ის, რომ ოჯახების დამანგრეველი კანონები მიიღეს, ეგრეთ წოდებული ოჯახური ძალადობის. მე არ ამაკი ხლა საუბარი, ვიღაცა გიჟი თუ არის და მანიაკი, რომელიც თქვათ მეუღლეს კლავს ან ბავშვებს ცემს სახლში, ეს ამაძე ისედაც იყო სისხლის სამართლის კანონმდებლობა და ჩვეულებრივად უნდა დაისაჯოს ნებისმიერი ადამიანი ამის გამო, ქალი იქნება, კაცი თუ მოხუცი, მაგრამ ის რომ ყველაზე მეტი გამამტყუნებელი განაჩენები ოჯახური ეგრეთ წოდებული ძალადობის გამო აქვს დავალებული მურუსიძის სასამართლოს და ყველაზე მეტი პატიმარი დღეს სწორედ ამ მოხლისის, როდესაც მივიდა სახლში თქვა და ხმამაღლა დაიყვირა ამ ბოდიში და შეიგინა სახლში, ხო, ამის გამო ციხეში კეტავენ ადამიანს. და ეს არის პირდაპირ მიზან მიმართული ქვეყნიდან ხალხის გადახვეწის, რაც აღნიშნა ირაკლიმ, ძირითადი მუშახელი შრომის უნარიანი მოსახლეობა გადის ქვეყნიდან, ახალგაზრდები გადიან და ქვეყანაში დარჩენილი ახალგაზრდები არიან ჩაფლული ნარკოტიკებში, უზნეობაში, გარყვნილებაში და ამას ხელს უწყობს პირდაპირ ოცნების პოლიტიკა. აი რამე, რომელიც წინასაარჩევნო თითქოს აი ამ LGBT პროპაგანდის ისიც წეგანო ახსენე სიტყვა პოსლე და აი კონსტიტუციური უმრავლესობით თუ მოვალთ, მაშინ მივიღებთ ამ კანონსო, დანარჩენი იგივე გრძელდება, ბატონებო, და იმ დაღუპულ სულებზე ყველა ვაგებთ პასუხს, ერიც და ბერიც, ღვთის წინაშე და ჩვენ რჩეულების მიღებულ კანონებზეც. სულ ყველა გადავინაწილოთ ჩვენ წილ პასუხისგებლობას, იმიტომ რომ შენ რო კაც ხმას აძლევ და ის მერე დამღუპელ კანონებს რო იღებს, რომლის გამოც ადამიანები და განსაკუთრებით ჩვენი შვილების თაობა ჯოჯოხეთში მიდის პირდაპირ, ნარკოტიკებით რო გარდაიცვლება გეი ბარში ადამიანი და წეს რო ვერ აუგებს მოძღვარი, ეს არის ტრაგედია და ამ ტრაგედიის შემოქმედი არის ეს ოცნება, ბატონებო, და მაგ ოცნებას რო ირჩე, ვიცოდი რომ ღვთის წინაშე აუცილებლად გაიზიარებ შენ წილ პასუხისგებლობას, როცა დადგები შენი წინაპრების წინაშე. ძალიან ცოტა დაგჭირდა და ამინდა კითხო, ჩვენ ყველას გვახსოვს ბიძინა ივანიშვილის, ბატონ ივანიშვილის საუბარი პარლამენტთან და მან აღნიშნა, როდესაც მოვედითო ხელისუფლებაში, ახლა ისინი ახთილად საუბრობენ, დირექტივები რამოდიოდა, ხო, დასავლეთიდან, კოჰაბიტაცია, ანტიდისკრიმინაციული კანონი, განათლების სისტემა, ეს ირაკლი კობახიძენაც ისაუბრა ამაზე. და მაშინ, როდესაც, ხა ეს ჩემი სუბიექტური აზრია, მაშინ, როდესაც მთელი საქართველო იყო ქართული ოსნების მხარეს და თვალებში შესიცინებდა, მაშინ, ნახეთ რა თქვა, მაშინ ვერაფერს ვერ გავაკეთებდით. და ეხლა როგორ ფიქრობთ, მაშინ უფრო გააკეთებდნენ, როცა მთელი საქართველო და მთელი ხალხი მათ გვერდზე იდგა? ხო, თუ დღეს, როდესაც აი ესეთი მდგომარეობა ქვეყანაში, მართლა მე მიმაჩნია, რომ ეს არის მართლაც ტყუილი, იმიტომ რომ თუ მას შეეძლო რამის გაკეთება, მაგრამ რა არის,
არასოდეს ხალხზე ფსონს არ დებენ. კი ბატონო. არასოდეს მათი დასაყრდენი ჩვენ არ ვართ ქართული ხალხი. აი ამაშია პრობლემა. თქვენი აზრი მაინტერესებს. ნამდვილად სწორი შეკითხვა, იმიტომ რომ როცა ყველაზე დიდი მხარდაჭერა ქონდა ქართულ ოცნებას, თუ კი რამე შეეძლო, მაშინ შეეძლო. ეგ თავისთავად ცხადია. თან ყველა მიმართულებით იგივე ნაციონალური მოძრაობის დანაშაულების გამოძიება და რა თქმა უნდა გასამართლება, ასევე ნებისმიერი ზეწოლის თავიდან არიდება, მაშინ შეეძლოთ უპრობლემოდ, იმიტომ რომ მოსახლეობაში რომ გავიხსენოთ, მაშინ საერთოდ არ იყო ისეთი განწყობები დასავლეთის მიმართ, როგორც ახლა. ახლა სინამდვილეში ქართულმა ოცნებამ გაზარდა ანტიდასალური განწყობა. ახალი თაობა გაზარდა. პირიქით, ანტიდასალური ჩვენ თაობაში და ახალი თაობა გაზარდა. უსამშობლო პირიქით, რომელსაც მართლაც ეროვნული საკითხები ნაკლებად არის ისეთი მნიშვნელოვანი. ამიტომ რა თქმა უნდა, ყველაზე არ ვიძახი ყველთან. კი, რა თქმა უნდა, მერთა დაგვა. პროცენტულად გულისხმობ ამას და ეგ მაგის შედეგებს ხედავთ ახლა დღეს ჩვენ. ქართულ ოცნებას არასდროს არაუღია 50% პროცენტი არც ერთ არჩევნებზე არაუღია, ბოლოსკენ 45-ია იყო ბოლო არჩევნებზე და ახლა კიდევ უფრო დასუსტებულია და საერთოდ წარმოუდგენელია ქართულმა ოცნებამ, რომ რაღაც უმრავლესობა და ყოველ დღე სუსტდება იმ ნაბიჯით. ყოველ დღე სუსტდება. ყოველ დღე სუსტდება და ყოველ დღე აძლიერებს იმათ. საერთოდ ამ პროცესებით, აი ამ ინიციატივით, კანონის ინიციატივით ამ შემდეგ დასუსტების მეტ შედეგს, ოცნების დასუსტების მეტ შედეგს მე ვერაფერს ვერ ვხედავ. თითქოს ისინი აგენტებად უნდა გამოცხადებულიყვნენ და ქუჩაში ვერ დადიან ოცნების დეპუტატები ისე რომ არა აქეთ ეძახიან ამუნათებენ. ხო, ამიტომ შედეგებს მე ვერ ხედავ პოზიტიურს და ნეგატიურ შედეგებს იმ გაგებით, რომ ზოგადად ქვეყნის რისკების თვალსაზრისით ხედავ. ქართული ოცნების იმედზე საერთოდ არავინ აღარ უნდა იყოს. ქართული ოცნება წარსულში არის დასატოვებელი, ნელ-ნელა ყველა მაგ ცნობიერებაში უნდა გადავიდეთ, რომ კი ისინი იძახიან, რომ ეხაც მოიგებენ, შემდეგშიც მოიგებენ, მაგრამ იმათ იოცნებონ და იყონ. აქ სინამდვილეში არის მოსახლეობა, უნდა გადავიდეს სხვა პასუხისგებლობებზე, უნდა აიღოს თავის თავზე და უნდა ნელ-ნელა შეეგუოს იმას, რომ ქართული ოცნება უკვე წარსულია და მართლაც ახლა არის ისეთი ეტაპი, რომ ან ის აგენტები, რომლებიც ქვეყნის გაყიდვით არიან დაკავებული და პირდაპირ ხელფასზე არიან, რომ ქვეყნის ინტერესებს თმობენ, ან ის აგენტები მოიპოვებენ ძალაუფლებას და ქართული ოცნება იმათ დაუთმობს და მოელაპარაკება მაგაზე წავა, ან ჩვენ მოვახერხებთ და არ მივცემთ მათ ამის საშუალებას და ამისთვის უნდა დაგვიდგეს მოსახლეობა გვერდში. კი ბატონო, ნამდვილად ეგრეა. ეხლა ჩემმა შვილმა წელს დაამთავრა სკოლა. ესეთი რამე მითხრა, რომ მამიო, ესე იგი, ბიჭი თუ გოგო? ბიჭი, კომაროვი დაამთავრა და ჩვენ სკოლაში ეხლა ძირითადად ძალიან რთული იყო სწავლა. ყოველ თვე კვიზები, რაღაცეები, მოკლედ ძალიან რთული სწავლა ჰქონდა და ბავშვები მთლიანად თავიდან ბოლომდე იყვნენ ჩართული მეცადინეობაში. თავს ვერ წერდი. აი, არავინ აღარ სწავლობს. დრო არ ქონდათ და ესეთი რამე მითხრა, უკვე 18 წლისები გახდნენ საარჩევნო ხმების. მოიპოვეს უკვე თავისი ასაკი და მომდინარე და ესეთი რამე მითხრა, რომ მამი, რამოდენიმე ჩემი მეგობრის გარდაო, ესე იგი, ამ ბოლო პროცესები თუ თელი სკოლა ხმას აძლევსო ამ კოლექტიურ ნაცმოძრაობას რა. ესე იგი, ოცნების წინააღმდეგ არის სუხელო. და რასაკეთებინო ამას მიზანმიმართულად აკეთებინო ის ხალხი, რომელსაც საერთოდ არ აინტერესებდა ჩემთან აღასელებსო მაგალითადო ყველა ისე გააღიზიანესო და ეს ხო მიზანმიმართულად კეთდება რა, როდესაც ჩვენ სტუდენტს კამერების წინ გალახავ შვა ჭავჭავაძეზე, ეს ხო კონპროდუქტიული არის, ეს ხო პირდაპირ გამოწვევა არის იმ დანარჩენი სტუდენტების, ხო ახალგაზრდა სოგორი სოლიდარულია, ხო თავის თავზე იღებს, მე გამლახეს, ანუ ოცნების მიერ ყოველდღიური გადადგმული ნაბიჯები, რასაც ჩვენ ხედავთ ახლა,
ეს პირდაპირ აძლიერებს ამ ფლანგს, პროდასავლურ ფლანგს და ასუსტებს თვითონ ოცნების პარტიას. მისი რეიტინგი კატასტროფულად მიეცემა. და ის ადამიანები, რომლებიც ქუჩაში და საქართველოში საერთოდ არ იყვნენ და გაქცეულები იყვნენ, ჯერ ხო ჩამოიყვანა ივანიშვილმა თავის პოლიტიკით აქ. მერე მთავარ ოპოზიციად გამოგვიცხადა და შვაგაკრეფის პრინციპით ჩვენ სულ ყველანი ვინც ვებრძოდით ნაცმოძრაობას, ყველანი გაგვრიყა პოლიტიკური ველიდან და მხოლოდ ისინი დაიტოვა, იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან კომფორტულია, როდესაც გაკრიტიკებს მაგ ბარშას ვიღაცა ზონდერი, ყავლგასული, ოდიოზური პიროვნება, იმიტომ რომ ის რა სულ 100%-იან ჭეშმარიტებას გამადევდეს, ხალხს აღარ უნდა იმის სიმართლეს კი აღარ უნდა. ამ შემთხვევაში კი კომფორტულად გძნობდა თავს ოცნება და მართლაც უსინდისობა არის, ოდესაც ქვეყნის მართველი სპეციალურად აკეთებ იმას, რომ შენ ოპოზიციაში ესეთი ხალხი იყოს, იმიტომ რომ ჩვენ რო ყოფილიყავით ოპოზიციაში ოცნების, ხო ჩვენ იმ კრიტიკას ესე ხელაღებით ვეღარ მოისწრენ და ვეღარ გვეტყოდნენ, რომ თქვენ ვიღაცებს რო კლავდით, იმიტომ რომ ჩვენ ამაშია საქმე, სწორედ ესა, იმიტომ ნაცმოძრაობის პოლიტპატიმრები ვართ და ის რეპრესიები გადავიტანეთ იმ დროს და სწორედ ლომის წილი გვაქვს თქვენს ტელევიზიას და ყველას ერთად, მოდი, ნუ გავყვეთ. პატრიოტალიას და ჩვენს რომ ესე იგი ნაცმოძრაობის დამარცხებაში და ბიჭები, აგერ ახალგაზრდები, ბაშკაცები, ქრისტიანები, ქართველები, რანაირად ბლოკავ და მე რა ნამუსით იძახირო ენა მამული სარწმუნოებაო, როცა აძლიერებ ესე იგი აი ამ ოდიში და ზონდერების და მამათმავლების კლანს ისევე და პოლიტიკური ველიდან აქრობ და პარტიებს ესე იგი უბლოკავ და უქროფ კონსერვატულ მოძრაობას, ხო? და თან სულ ცოტა ხნისცენ, ხო? რამდენჯერ რეზოლუცია როგორ დაბლოკეს ნაციონალთან დაკავშირებით იმაინაშვილმა რო გაიტანა, ხო? წინა ამბოთეს. ესე იგი აბსოლუტურად მათი ეს შეცვლა და მათი ეს ეროვნულობა და ეს პასუხობები, არ ვიცი, ალბათ რაღაც კონფორმისტულ კეთილდღეობაზე დამოკიდებული, იმიტომ რომ საქართველოს მდგომარეობაზე არ არის დამოკიდებული და დიდი მადლობა ომი რომ თავიდან ავიცილეთ ამ ეტაპამდე, თუმცა არ ვიცი თვალ რა იქნება, მაგრამ ეს ომი თვითონაც არ აწყობდათ. რაღაცა 5% რომ მათ ინტერესებში ეს შესულიყო დაღუპულები საქართველოს, მე არ ვიცი. და მე არც იმაში არა ვარ დარწმუნებული და საერთოდ არ მჯერა. თუმცა მაინც დიდი მადლობა, იმიტომ რომ ყველა გადა. როდესაც იძახიან რომ დასავლეთი გვაძალებდა ჩვენ ახლა იმას რო ქვია. დასავლეთი აძალებს ხიდის ქვეშ რო გეიბარები არის დღეს ამ წუთას და ნარკოტიკებს და ბავშვებს რო ყიდულობენ არაბები და თურქები, მაგას მე ვერ დავიჯერებ. თქვენ თვითონ ზიხართ მაგ ნარკოტიკების და მაგ ხამის კლუბების და გეი კლუბების წილებში. ხო რაღაცა ბატონო. მე კიდე იცით დიახ უკაცრავად. მაგას ნამდვილად ვერ დავიჯერებთ ის რა პოლიტიკას ვინ გაძალებთ ახლა და ყველა ესე იგი ხიდი ჩაჭერით, ხო? და აი რატო იყო აუცილებელი კიდე ერთი მთავარი მინდა რომ ვთქვა რომ ჩვენი ერთობა რატო არის აუცილებელი ქართული პოლიტიკის, იმიტომ რომ ჩვენ არც ერთი მიმართულებით არ უჩხუბობთ. არც ერთი მიმართულებით არ ვიგინებით. ესე იგი აქ ნახეთ როგორ გააკეთეს ორი პოლიტიკური პოლუსი გააკეთეს. ერთი პროდასავლური ესე იგი და ბავშვებს და ახალგაზრდებს ეუბნებიან რომ აი ჩვენ ევროპული მომავალი და ნათელი და იქით არის რუსული ოცნება. და ამ დროს ესენი დასავლეთთან არიან დაპირისპირებული, ესენი რუსეთთან არიან დაპირისპირებული და ჩვენ ვართ ის ძალა და ის ერთობა, რომელიც ყველასთან გვინდა ნორმალური ურთიერთობა, არც ერთს არ ულანძღავთ, არც ერთს არ ვაგინებთ. ძალიან რთული იქნება ბატონებო ჩვენთვის რომელიმე მიმართულებით იარლიყის მიწებება, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ ის ძალა, რომელიც რომელიმე მიმართულებით გვინდა რომ კონფრონტაციაში შევიდეს და ამით ჩვენ ქვეყანას ევნოს იმისათვის რომ ჩვენ რაღაცა პოლიტიკური დივიდენდები მოვიპოვოთ რომელიმე მიმართულებიდან. პირიქით, ჩვენ ვიქნებით ყოველთვის ორიენტირებული ქართული ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე და აქედან გამომდინარე გვექნება ურთიერთობა ნებისმიერი მიმართულებით, დასავლეთით, ჩრდილოეთით თუ აღმოსავლეთით. ამოიწურა დრო და ბატონერაკლი თქვენს რაღაც დაგვიტოვეთ ასე ვთქვათ რეზიუმე. მე უბრალოდ იმას დავამატებ, რომ ჩვენ რაც ვახსენეთ ეთერში, ჩვენ აუცილებლად აქტიობას ვაპირებთ და მაყურებელს და ზოგადად მოსახლეობას მინდა ვთხოვო ერთი რაღაც, რომ ჩვენ არაფერს არ დავიშურებთ
ამ პროცესში ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ მათ ამდე მივიდეთ და კარგი იქნება რომ იმათმაც გადმოდგან ნაბიჯი ანუ მაყურებელს მიმართ ამ შემთხვევაში მაყურებელს და მსმენელს იმიტომ რომ ჩვენ მსმენელს და იმიტომ რომ საერთოდ ჩვენი შესაძლებლობები გარკვეულწილად შეზღუდულია და ჩვენ იმედი გვაქვს ამ ქვეყნის მოსახლეობის პატრიოტული სულისკვეთების და ეროვნული შეხედულებების და ამიტომ ყველასგან მოლოდინი გვაქვს რომ რაღაცა აქტიობა ხალხისგანაც იქნება და ჩვენ სადაც მივალთ კარგი იქნება რომ თქვენ აი რომ დავაანონსებთ ხოლმე თქვენს უბანში იქნება თუ თქვენს რეგიონში ერთმანეთს გააგებინოთ ხოლმე იმის შესახებ რომ აი ყველა შეხვედრა გავაკეთოთ და იქ მე უშუალო საუბარი იყოს. დიდი მადლობა. დღეს გეოპოლიტიკურ პრობლემებზე უკვე ვეღარ ვისაუბრეთ, მაგრამ იმედია უნდა გავაქტიურდეთ აქაც თქვენს ტელევიზიაშიც და ვისაუბროთ ამ პრობლემებზე. კი, იმიტომ რომ ხო ეს ბრძოლა აუცილებელი, ესეთ ბრძოლა რა თქმა უნდა. დიდი მადლობა წარმატებებს გესურვებ. ემოციოს უფალი ამ სამართლიან ბრძოლაში. და მე დარწმუნებული ვარ, რომ საკმაოდ დიდი ძალა, ანგარიშის გასაწევი იქნება პარლამენტში და მართლაც შეიძლება ვითარება პოლიტიკური სისტემური მდგომარეობა შეიძლება. დროებით გემშვიდობებით და იმედია ხშირად იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მალე მორიგ სტუმართან ერთად დავბრუნდები სარეკლამო ჭრის შემდეგ. დროებით.